ნინო ხოსახამოს რასაკეთებ? ხუთშაბათს რასაკეთებ? პარასკევის წინადღერო ხუთშაბათს შეხვდეთ ერთმანეთს. შემიძლია კიდეს მანქანით გამოგიერო, სადმე გავისეირნოთ. მოდი იცი რას ვიზავ, ორ შაბათს სასტუმროს ნომერს ავიღებ. მე და შენეთ არ სასტუმრო, კი ბატონო, სასტუმრო ვარ გიდა, ჩემთანა მოდი სახში. ბებია ჩემს papa ჩემთან გაუშვებს და მე ხო ხვდები რა მოკლედ რა. ჩუმათ, მოდის და ცოტა სერიოზულად. გამარჯობა. გამარჯობა. Ну, თქვენაც უკვე მიხვდეთ, რომ მე თქვენი ახალი ხელმძღვანელი ვარ. დიახ, პატივცემული. Ну, წინასწარ ახლა გეტყვით, რომ დიდ რეორგანიზაციას მე აქ არ ვაპირებ. ყველა თავის თანამდებობაზე დარჩება. ოღონდ ერთი შეიძლება უკვე მაქვს. იქ ჩემს კაბინეტთან წაწერა. წაწერაში შეცდომა. მიხელ გაბრიელი დეფიციტი წერება. გამოვასწორებთ. ხო, ну, გავეცნოთ ერთმანეთს. თქვენ ნინო ხართ თავშთები ჩემი დივანი, არა? დიახ, ბატონო მიხელ. არა, ეს ეს ბატონო საჭირო. დიდი ხანი აქ მუშაობთ? წარღვნიდან. უი. თქვენ ჩემს არეთ ახალი ყოფილი ხართ, ძალიან სასიამოვნოა. თქვენ მიბრძანდებით? მძღოლი. ნოდარი. ჩემი მძღოლია? არა, ნოდარს იმ ქვეყნიდან გადმოყავს აქეთ მგზავრები. აა, ნოდარს გადმოყავს, ესე იგი. დიახ. მაპატიეთ, მაპატიეთ, ნოდარს არა, ნოდარ ის. მაპატიეთ. ეს რახმაურია მოდის ქვემოდან. რა არის? აა, ეგ ეშმაკს არ ძინავს და. ეე. ვინ იყოს? ეს ამან გადმოიყვანა შეცდომით. რეანიმაციაშია და ხან იქით არის, ხან აქეთ. ნინო, კარგი ეხლა ნინო, რა ლაპარაკია ეხლა? შემეშალა ერთხელ. ხდება ხოლმე, ხო? ისეთ რა არის? კვდებოდა, კვდებოდა და წამოყვანის დრო იყო, უნდა წამომიყვანა. წამოვიყვანე და გზაში მოვიდა აზრზე. ხო და ახლა წავიყვანე, ახლა შევხედე და კარგი ტიპი იყო, ხო ხდებით? კარგი ტიპი იყო და ჩვენც ხო ჩვენთვის კარგები გვინდა. ხო ხდებით, აი ესე. წამოვიყვანე რა მოკლედ. ესე ხო არ ჩაუშოთ გემოთ, ა? გასარუჯოთ, ა? გემოთ. რა ხtilde ხახ რა იყო იუმორი ცოტა იუმორი რა არის ანა ეს ახები გავ ბანკში მუშაობ თუ რა არის თქვენთვის ცელი და შავი მოსასხამი მზად არის და კაბინეტშია ნინო რაღაც დროს ცელი და შავი მოსასხამი აიფონი დავდივარ უი ვაიფაის გონია კი ჩვენ ვერ ვიხდით და ჯოჯო ხეთის ვაიფაიზე ვართ პაროლი ვიცით კუპრი 1-დან 9-მდე რანელა მუშავს რა არის? ესე აწვალებენ იქ. საიტებზე ვერ შედიან და ისინი სიტანჯებიან. გასაგებია. აა ნინო, მაპატიეთ, მე დღეს მაქვს კიდე რამე გამოძახება? კი, ნოდარ, ბრძენკაცია გადმოსაყვანი. გასაგებია, კარგით. ესა ნოდარ. აკეთებისას წამოხო, ძალიან მომშვიდო და იქნება საცხობში შეიარო და ორი გული გამოაყო. კარგით, კარგით. ოღონდ ღვეზელები, მაშინდელივით მცხობელები არ წამოიყვანო. ლაპარაკია, ნინო, კარგით, კარგით, მე წავალ და ნინო, ნინო, დაგირეკო. ნახომდის დროებით. ნინო, ბერტი მომახსენე სხვა დეპარტამენტებში რა ხდება? კი ბატონო. აა, რაც გიწერი არ აქცდებას თამუნად ხოვდება და ფულს ვაგროვებთ. ვის მიყოლო? ფუძის ანგელოს. რომელს? სერგოს. რას ველაპარაკებ? მართლა? სერგო კარგი ბიჭია. ოჰ, კარგი ბიჭია. გიზია თავის საქმეს. თუ სამე ფუძე დაინახა, ვერ მოაშორებ. უნდა მიულოცე რა. უნდა მიულოცე სერგო. ე, სერგო, ენაცალი. აი ბიჭი. ანგელოზი. ანზო. ანგელოზი გოჩა. თაზო. სოსო, სერგო არ მეწერია? არა და მახსოვს მეწერა. ძი რაღაცას ვურებს ეს აიფონი გეუბნები რა. ნინო, არ შეიძლება რომ აუტანოთ იმ სტივ ჯობს და ვაჩვენოთ, ა? კი ბატონო, ვაჩვენოთ, ოღონდ კი არ უნდა აუტანოთ, უნდა ჩაუტანოთ. მმ, სადაც არის როგორც არის. ბოდიში, კაცრავად. ცენტრი. ცენტრი გესმის ჩემი? გისმენ ნოდარ? ცენტრი მევედი корпуსთან მდგავარ და უთხარი რა ის ბრძენკაცია თუ ვიღაცა. ჩამოვიდეს რა ნინო დროზე გეხოცები რა.
დაელოდენო და ველაპარაკე ბავშვებს რაღაც ისრებს გადავამტროვინეფო და ჩამოვა. კარგი, ცენტრი, ცენტრი არ გათიშო, ცენტრი. კარგი, ნოდარ, კარგი. ცენტრი არ გათიშო, ცენტრი. ეგ მანდარი თუ წავიდა. კარგი, ნოდარ. კარგი, კარგი, ცენტრი, რა. უკაცრავად. მოდი ჩემთან, მოდი, მოდი. ჰა? მოდი გასანო გეშინე, მოდი, მოდი. მოდი. ამე ახლა მეცხარი. რა ხცის, რა გაწუხებს, არ გასვენებს, ჰა? რა ვიცი, აბა. იქ წნევა არა გაქვს წეს რიგში, აქ საბუთები და აჩვენე ერთი რა საბუთება მანაც შეძა. ეს საიდანღაც მეცნობით თქვენ და უფ, გეცნობიე ბარა. უკვე ორჯერ ჩამხედე თვალებში. ეს არის ხო ეს ჩემპიონი პირადობები ეს არის ხო? დიახ. მაჩი აპარა ხალხს არა. აი ეს შეკონდეს ნინო ხო ჩვენ ამას ვიტოვებთ ხო და საბუთები მოაგვარე. ვიტო ეს არ შეიძლება რომ არ წამოვიდე? რატო არ უნდა წამოხვიდე რა? ელტერფიანი ვარ. დედისერთა ახლო მხედველიც. უი, ეს რაღაც სერიალს ვუყურებ, ხო და აი რო დამთავრდება, ძალიან მაინტერესებს როგორ დამთავრდება და მე წამოვალ. ორივე კვდება. რა იცით ეხლა თქვენ? შენ ჯობია ის მითხრა ეხლა. სად გინდა რომ მოხვდე? ზეციურ საქართველოში. აი ვე რა ზეცო შვეიცარიაში, ან ზეცო ამერიკაში. არაფერი არ გეშველება თქვენ. დამღალეთ უკვე რა დამღალეთ. ძალიან გთხოვ რა, იქნებ კაბინეტში შემომეტა რა უშაქრო ყავა რა და იცი რა, მოდი დილამდე ნუ რავინ უღა მოგდება, კარგი? დაისვენე თქვენ და წავალ მაშინ. დაწახეთ. დაწახეთ. ეხლა შენ შემოდი ჩემთან კაბინეტში და გადავწყვიტოთ რა ეხლა. ზემოთ წახვალ, ქვემოთ წახვალ თუ როგორ იქნება, ხო? აი, ხო. საბუთები და ყავა კაბინეტში. კი ბატონო. გელოდები. დი, დი. უკაცრავად თქვენ. ისა. თქვენ ხო? დიახ. როგორ ჩანს, აკრჩები მე და ამ საღამოს რასაკეთებ? არა, უკვე მე რამდენად ვწდები ერთმანეთს და არ გაგვიცნი ერთმანეთიდან.